Ozurgachi Mosulma pirvelma tolma problemebis sagzao mozraobis kutkhi chekna. Tumtsa gatsmenditi samushaoebis chatarebis shemdeg qvela problema moixpra. Nakhe chveni siucheti. Შეუჩერებელმა თოვმა ძირითადად გზებზე შექმნა შეფერხება. Ნასაკირალი ძიმითის უღელტეხილზე მცირე ხნით შეწყდა მოძრაობა, მაგრამ გაწმენდითი სამუშაოების შედეგად ავტომანქანების მოძრაობა ისევ შესაძლებელი გახდა. ნაგომრიდან მოდივარ და გზა არ არის გაწმენდილი და გავჩერდა პერეველზე. გრეიდერი დადის და თუ ჩამოვაქამდი ჩავა. მაგრამ ვიქნები დაგსაღამოდი. Დღის მანძილზე პროცესებში აქტიურად იყო ჩართული მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი კოტე შარაშანიძე. მისი თქმით, გაწმენდითი სამუშაოები ყველა მიმართულებით მიმდინარეობს და პროცესში ყველა საჭირო ტექნიკა ჩართულია. ამ წუთისთვის ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, უხე მთელი ღამე მუშაობდით, არანაირი პრობლემა არ გაგვაჩნია. Საწვავით მომარაგებული გვაქვს სოფლებში, ესე იგი ორგანიზება გაკეთებული არის ტექნიკის, ჩვენი მუნიციპალიტეტის არსებული ტექნიკა ყველა წყობში არის, კიდე დამატებით თხოვეთ სხვადასხვა კომპანიებს და ყველანი გვერდში გვიდგას და არცერთ სოფელში პრობლემა არ გაგვაჩნია. მწუთას მიმდინარეობს, მე თვითონ ვადგავარ თავზე ამ პროცესებს. რამოდენიმე სოფელში შუქი არის გამართული, მაგრამ იმასაც ენერგოპროჯორჯია კვირდება, რომ აუცილებლად გამოასწორებს. Синоптикосები ამედის გაუმჯობესებას ჯერჯერობით არ ვარაუდობენ, სავარაუდოდ თოვა რამდენიმე დღეს გაგრძელდება.